Срочно уберите, он привел. Это Шарашидзе, насколько я знаю, уже продали. ეს კედელი 100 წლიანია, მან მიწის ძვრას გაუძლო, ამიტომაც მასზე ნურც თქვენ და ნურც ნურავინ ინერვიულებს. უმჯობესია მესაკუთრეს დაუკავშირდეთ და არსებული ანტისანიტარია აღმოაფხრევინოთ. აქ გამუდმებით ვირთხები დარბიან. აღნიშნული შენობა არის კერძო მესაკუთრის, რომელიც იმყოფება უცხოეთში გარკვეული წლების განმავლობაში და არ იმყოფება საქართველოში. აქედან გამომდინარე, ჩვენ ხელს ვერ ვახლებთ შენობას, ვინაიდან მეპატრონე არ არის საქართველოში. ამავე დროს საქმის ვითარებიდან გარკვევის პროცესში აღმოჩნდა, რომ მეზობლები წინააღმდეგი არიან ამ შენობის დემონტაჟის. ველოდებით მეპატრონეს, როგორც კი ჩამოვა, აუცილებლად მივიღებთ გადაწყვეტილებას.